და კარგად მივულოცოთ საქართველოს. ყოჩაღ. პირველი მედალი გრანცლებიდან და დიდი მადლობა გიო კიდე ესეთი ბრძოლისთვის რა. და გული მიგრძნობდა მართლა ყოველთვის მიგრძნობს გული, იმიტომ რომ 21 ციფრი მიყვარს და 21 რეკორდი, იმიტომ ვთქვი რომ მოიგებს მეთქი. ძალიან კარგი. თუ ესე გაგვიმართლოს მედალი. ძალიან კარგი. მიულოცოთ საქართველოს, მიულოცოთ მწვრთნელთა შტაბს, მიულოცოთ გუჯეჯაგე მთავარი მწვრთნელი მან იყო, მიულოცოთ. კარგი ბიჭი ხარ, კარგი შვილო, კარგი. გენაცვალე ტოკიოს გრანცლებზე რომ ბრინჯაოს აიღებ ახალგაზრდა ბიჭი. გადავიდეთ, ნახოთ ჯერ ჰაილაითები და მერე გადავიდეთ მეორე ტატამზე. მაგრამ იქაც მორჩა, იქაც დასრულდა, იქაც დასრულდა. იქეთ იაპონელმა მოიგო. იაპონელმა მოიგო, კი. კავაბატამ. მაგაზე მეტი რა გინდა, სამი იაპონიის დროშა აფრიალდება და ერთი ქართული. აბა. არა ვართ, 90 კილო მართლა ჩვენია რა. კი ბატონო. რატო სხვა ვერ დადგა ვერავინ? ჯერ ამდენი ოლიმპიური ჩემპიონი გვაქვს. რას ამბობს, 90. ცირეკიძე, ზვიადაური, ორი ბექაური. ხო, ორი ბექაური და ოლიმპიური მეორე პრიზი. კი, კი და ლიპარტელიანი. და მსოფლიო კიდე მსოფლიო ჩემპიონი.